რაიონში მომხდარ ინციდენტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Სიტუაცია რაიონში მას შემდეგ დაიძაბა, რაც გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ხე-ტყის უკანონო ტრანსპორტირების შემთხვევა გამოავლინეს. თავდაპირველად სამართალდამღვევად დანაშაული აღიარა, თუმცა მოგვიანებით მისივე ინიციატივით უკანონო ტრანსპორტირების ადგილზე 50-მდე პირი შეიკრიბა, რომლებმაც დეპარტამენტის თანამშრომლები ალყაში მოაქციეს და მათ სხეულის სხვადასხვა სახის დაზიანება მიაყენეს. ამ დროისთვის დაზარალებულები ჩხოროწყოს რაიონის საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. Მორიგი პატრულირების შედეგად ჩვენს მიერ მარტვილის რაიონში გამოვლენილი იქნა ხე-ტყის უკანონო ტრანსპორტირების ფაქტი, რასაც შედგა ადმინისტრაციული სამართალდამღვევის ოქმი. მიუხედავად იმისა, რომ სამართალდამღვევმა აღიარა ჩადენილი დანაშაული, მისივე ინიციატივით შეიკრიბა დაახლოებით 50 ადამიანი, რომლებმაც ფიზიკური აგრესია მიიტანეს ჩვენ თანამშრომლებზე, მოაქციეს ალყაში, დააზიანეს სამსახურებრივი ავტომანქანა და მიაყენეს მათ სხეულის სხვადასხვა დაზიანებები, რაც ისინი გადაყვანილი იქნენ საავადმყოფოში. აღნიშნული სიტუაციის განუხდა მოხერხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებით. მოუწოდეთ მოსახლეობას თავი შეიკავოს უკანონობისგან, ვინაიდან მსგავსი ქმედებები იქნება აღკვეთილი და მკაცრად დასჯილი.